მოგესალმებით, მე ვარ ანა და ამ ვიდეოში მე გესაუბრებით ჩვენი ინოვაციური პლატფორმის შესახებ, რომელსაც სახელად ჰქვია StoreSwift. და ვიცები, რომ ყველანაირი მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია მოგეწოდოთ ამ მცირე დროში. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ჩვენი პლატფორმა აკავშირებს საწყობებს, რომელსაც აქვს გამოუყენებელი ფართები, იმ ბიზნესებთან, რომლებსაც ეს ფართი სჭირდებათ. შესაბამისად, ჩვენი პლატფორმის მეშვეობით ეს პროცესი, კერძოდ ქირაობის პროცესი, ხდება უფრო მარტივი და დროც, რა თქმა უნდა, მცირდება და დროშიც ძალიან მოქნილია. ასევე აღსანიშნავია, რომ ჩვენ პლატფორმას გააჩნია რუკაზე ორიენტაციის ფუნქციაც, რაც ჩვენს მომხმარებლებს მისცემს იმის საშუალებას, რომ მათთვის რაც შეიძლება ახლოს მდებარე და მათთვის კომფორტულ ადგილას მყოფი საწყობი აირჩიონ და სწორად იქ მოახდინონ მათთვის საჭირო ნივთების განთავსება. ხოლო რაც შეეხება ჩვენი ხარჯების განაწილებას, ხარჯები ძირითადად, რა თქმა უნდა, გათვლილი გვაქვს IT და პროგრამულ უზრუნველყოფაში, ვინაიდან ჩვენი პროგრამა არის ონლაინ, ყველანაირად გამართული უნდა იყოს სხვადასხვა ხარვეზების გარეშე, ხოლო დანარჩენი ნაწილი არის გათვლილი, რა თქმა უნდა, მინი მარკეტინგ კამპანიისთვის, რაც ყველა სტარტაპს ძალიან ესაჭიროება, იმიტომ რომ ვართ ახალი პლატფორმა და ადამიანებმა არ იციან ჩვენს შესახებ. აუცილებელია, რომ ეს მარკეტინგ კამპანია იყოს სხვადასხვა რეკლამის სახით, სხვადასხვა თუნდაც სოციალურ მედიაში განთავსებული რეკლამები და ამაში გათვლილი გვაქვს ჩვენი ბიუჯეტის 10%. მოკლედ, სულ ეს იყო ჩვენი მცირე მიმოხილვა. ვფიქრობ, საინტერესო იყო ეს ვიდეო თქვენთვის. დანარჩენ დეტალებს ჩვენი პლატფორმის შესახებ სხვადასხვა დავალებების სახით მოგიყვებთ.